კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით და დიალოგის და განვითარების ფონდის ორგანიზებით აზერბაიჯანული საღამო გაიმართა. საღამოზე ნაწარმოებები ცნობილმა აზერბაიჯანელმა პიანისტმა ნიზამ ალიევმა შეასრულა. საღამოზე ქორეოგრაფიული ანსამბლი ჯეირანის მიერ აზერბაიჯანული ნაციონალური ცეკვები შესრულდა. ძირითადი მიზანი არის ის, რომ თბილისს ვაჩქოთ ერთი აზერბაიჯანული საღამო, სადაც ჩვენი სტუმრები ნახავენ აზერბაიჯანულ ტრადიციებს. კულტურა ესეთი სფეროა, რომელიც აერთიანებს ყველაფერს და მას არ გააჩნია ნაციონალობა. თანაბრად გენიალური მხატვარი შეიძლება იყოს როგორც აზერბაიჯანელი, ასევე ქართველი, ასევე სომეხი, ასევე ბერძენი, ასევე რუსი, ისინი თანამოქალაქეები არიან და ჩვენი ვალია, რომ რაც შეიძლება მეტად შევუწყოთ ხელი ათან ურთიერთობას.